შენ როგორ ხარ გიორგი? კარგად, ახალი მედიკამენტი დამინიშნეს. აუ, ძველებიც არ ვიცოდი მე, მაგრამ ანუ ძველმა არ გიშვერა. მაინც ადამიანს ცუდს ფიქრობ. ძველმა ვერაო, ვერ დაგძრა ადგილიდან? რა მედიკამენტი? ძველი არ მქონია, ახალია, იმიტომ პირველია, პირველი. აა, შენ ხარ იმის ეს ექსპერიმენტული ჯგუფები რო დგება და არა, ჩემ ქავილი დაგეწყო უკვე. რა. იმ ძაღლების სურათი გაჩვენეს, ვინც შენამდე სვამდა მაგ სამად. აუ რა, კორგა ბედნიერი. პირველი ადამიანი. გადარჩნენ ისინი? ვისი წამალი დაგინიშნეს? ადამიანს ასე ცოტა ბედნიერი. მაგიტო ვარ აქ. ვისი წამალი დაგინიშნეს? ხელოვნური ცრემლი დამინიშნეს. სიმბოლურია იუმორისტ კაცს ხელოვნური ცრემლი დამინიშნეს, მაგრამ თვალზე ხო გითხარი რაღაცა რომ ჭირს. ანუ ამ ასაკში ბუნებრივი გაგიტავდა. ამოეწონა. ისეთი ცხოვრებით იცხოვრა, რომ ბუნებრივი. იცი ამას როგორ აქვს, იცი? მანქანას რო აქვს იმის წყალი, ხო? ეხა ტირილი უნდა მარტო ხმარი. და ისინი თვალები ხახუნებს, მაგრამ და ღრჭიანებს, ხო? ამ ხელოვნურ ცრემლს სვამ და მე თვითონ პოულობს დამიზარდა. თუ სადმე ისა. თუ ასხავ ყურში, ყურში ასხავ. და მე ეს ეშვები და გამოდის თვალები და მან ზამთარში ხო იცი ის რო ჩასხო რო არ გაყინოს. ორთქლავს, ხო? და ბიჭო ისა რა ქვია, ანუ პანაშვიდზე რა შედიხარ ერთი წამით ჩაისხამ და შედიხარ ტირილით. ეგ ის არის, რა ქვია, ამ ასაკში ძალიან ცნობილი ამბავია, ყველას უნიშნავენ, ვინც კი თვალზე მიდის. მეც მათ შორის, ალბათ შენც გეტყოდნენ მაგას თავის დროზე. ბიჭო, ექიმი კი არა. სათვალის სახიდად რო შედიხარ, იქაც ყტენიან ხელოვნურ ცრემლს. კი. ისეთი ის არის სასუქი თვალის. და ისხამ? რაღაცა ცოცხალი თვალები გაქვს. არის პროგრესი? ვიწვეთ. რა. სმასკა მისცა თვალებს. ეხა ესე სწრაფად ალბათ არა, მაგრამ არა, გეტყობ, ადრე თვალებს რო აფახუნებდი ჭრიალის. ეხლა მაგას ისინია. ეხლა წკაპ-წკაპ ესე აფახუნებ. ცუდია ხელოვნურ ნერწყვს თუ გინიშნავ. რომ მოკვეჩა და ამას ამატებ. ან საჭმელს რო დაინახავ, რო არ მოგდის ნერწყვი წკაპ. ხელოვნური ოფლი. ო, ეგეც კარგია. ხო, ზაფხულში ცხელა, მიდიხარ არაფერი შეისხა, უკვე კაცი ხარ კაცური. მერე დეზოდორს დაამატებ. კაცი ხარ კაცური. კი. რა ცრემლს ხმარობ? მოდელი იცი? სიხარულის. სიხარულის ცრემლი. მე რო ცრემლს უშვებდე ესე დავაკვირდი. სიხარულის ცრემლი. ხელოვნური სიხარულის ცრემლი. არა, სიხარულის ხელოვნური ცრემლი. ხელოვნურს ამოვიღებ, პატარა ასოებით მივიღებ. რო შედიხარ ეხლა ცრემლების მაღაზიაში, რა გაქვთ კარგი სიხარულის ცრემლები? სიხარულის ძვირი, ჩემია სიმწრისი. და კიდე ისა გვაქვს. ახალი მივიღეთ, აი თვალში რო ბეწვი ჩაგივარდებათ. ან ხახვიან თითს თუ ამოისმებთ, აი მაგის ცრემლი გვაქვს კიდე. უი ხახვი. რა ხახვი? არ მუშაობდა ხახვი იცი? რო დაჭრა და ცრემლი რო წამოვიდეს. ხახვი უფრო არა ეს არის. რამდენჯერ სამაგერში უფრო იაფია ხახვი. და ბუნებრივია. კი. დილით ისხავ თუ საღამოს თუ როგორ არ თუ სამჯერ თუ რა რეჟიმი აქვს? ორ საათში ერთხელ. აა, უი. ეხლა შუა იმის დროს უცბად ცრემლის ჩაწუთება რო და არ გაგვიკვირდეს რა, რო გაგვეწელოს ჩაწუთება. თუ გინდა გაგიკვირდეს ფეხებზე არ კი. გასაგებია. და მეორე პრობლემა მქონდა კიდე, რომელიც ექიმმა რომ არ არის შენ გგონიაო. პრობლემაო? ხო. აბა ეგ რო რაღაცები რო გგონია, ეგ უკვე სერიოზული პრობლემა. თვალი გამიხუნდა რა, ფერი. მოხუცებს რო აქვს ხო ის? ერთი რას ქვია თვალი გაგიხუნდა? გაგიხუნდა რა ქვია, შენ აკვირდები და რამე ის გაქვს, ადარებ? ადრე როგორი იყო? ბიჭო, მეორე თუ არ არის გახუნებული, მე მიგიყვან მარლიართან და ზუსტად იმ ფერს ზუსტად მეორე თვალის ფერს დავასმენ. არ გინახავს მოხუცყელს რაღაცა დაკარგული რო აქვს თვალის გაცრეცილი ფერის თვალები რო აქვს. ეგ გათესლი კი არა, ზემოდან ეკვრება აღთი და მაგის ბრალი. ხო და რაღაცა ეგეთი და გგონია რომ გაქვს. ეს ცრემლი ორივე თვალზე დაგინიშნეს? კი. და იმაზეც მესამე თვალი თუ აღმოგაჩნდა. გაზეთებში ხო. ესე რო წევდა რაღაცა. იქაც უნდა ჩავიწვედო. კარგია. ძალიან თხევადია თუ ცოტა ბლანტი, მეც დამინიშნეს და არ ჩავ. თხევადია ჩვენ ცრემლი, სიტყვა გეუბნება. გაჩვენებდი, მაგრამ აი ტაოტივით არის თუ? არა, არა. ძალიან თხელი. თხელი რა ტუკ. ესე არა აქვს წებოვანება? აი ესეთია, მაგრამ ვერ მოგცემ, იმიტომ აღარ დამიბრუნებს. დალევ, დალევ. ნაწილ თვალში ჩაიწვედი, ნაწილ პირში. რა შემადგენლობა აქვს? შენით რო გააკეთო. ოჯახურ პირობებში ხო? პიტი პიტონი რო გააკეთო. ბაზარში რომ მიდიხარ, რაღაცა წვა ცრემლისთვის მინდა. კარგი მომეცი. მარილი. აა მეც ზუსტად ეგეთი შევიძინე. აბა არ და ვიყიდეო. კმაყოფილი ვარ. არა, არ ჩამისხამს თუ არა გაზული მოგიდა. რატო არ ჩაისხი დაგეზარა? ბიჭო, ვერ წაიკითხე? ის ცუდი ჩასასხმელია. არა, ის გახელილ თვალში უნდა ჩაისხა. აი სად სხვანაირი ჩასხმა მინახია. დახურულ თვალში როგორ შეიძლება აბა რა ხო, შეიძლება დახურულში ჩაისხა და მე ტუ და ჩავიდეს. შეიძლება არა, ერთ 3 ლიტრს თუ დაასხავ, ეგრეც შეიძლება. ხო და ეგრე გავაკეთე. თეორიულად რა უნდა ქნა ისი? თავზე დაისხა და ჩავა. არა, ჯამში უნდა დებილობაა, ჩაასხა. წარმოგიდგენ გახელილ თვალზე რო ისხამ, ხედავ რომ აა რაღაცა მოგვიდეს. მე მეშინია. რატო ღრიალებ? იმიტომ რომ იძახის ის რაღაცა. ძალიან საშიში. ხო, აი იმიტომ მართალია. ჯამში ჩაასხი და ესე ჩაყვავი. ჯამში როგორ რამდენი ვედრო უნდა იყიდო ეგ რომ ხო, ერთხელ იყიდი და გეკნება, მერე გადააფარებ დადებ. ოღონდ მზე არ უნდა მოხვდეს. მზე და ბუზი, ბუზი. ბუზი იცის კი. ესე წვრილი ქინქლები ვარ, ხო იცი ესე რომ ტრია. კი, ცრემლი იყოს და ბუზიო ბაღდადთან მოაო, ხო? კარგია რომ ჯამთევად ვარ. ვახ, გაგვამხიარულე ჯანელ. ესეთიც შეგიძლია რა. არსებობს ეგეთი? არა, არა. აკეთებენ პირიმზეში.